თუ ევროპული ცხოვრებისკენ მიმავალ გზას ვეცებთ, ეს საქართველოს კულტურული ცხოვრების პოპულარიზაციით უნდა ვცადოთ. ამის ნათელი მაგალითი კი მოდის ინდუსტრია და კერძოდ Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული, რომელიც 3-დან 7 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება. Mercedes-Benz-ის თბილისური მოდის ისტორიაში წარმატებულმა კვირეულებმა განაპირობა ის, რომ თბილისი მოდის დედაქალაქების სიას შეუერთდა და Mercedes-Benz-ის Fashion Week-ის მსოფლიო კალენდარში შევიდა. კვირეული ათობით დიზაინერთან ერთად უამრავ უცხოელ სტუმარს, ბაიერებსა და ევროპულ მედია საშუალებას საერთიანებს. მეოთხე სეზონი თბილისის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მომაში გაიმართება. 3-დან 7 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება Mercedes-Benz Fashion Week თბილისი, ეს უკვე მეოთხე სეზონია. ამ სეზონზე განსხვავებული რა არის, ის არის, რომ 41 მონაწილე ყავს და პროექტი უფრო იზრდება და სამომავლოდ კიდე უფრო დიდი გახდება, რადგან ძალიან ბევრ საერთაშორისო ეს უცხოელ დიზაინერს უნდა უკვე ჩვენ პროექტში მონაწილეობის მიღება. ჩვენი სპეციალური სტუმრები იქნება ამ სეზონზე დევიდ კომა, ელიოტ სამნერი, მუსიკოსი და ლუსი ფონ ანტენი, ეს არის მოდელი, რომლებიც Mercedes-Benz-ის სარეკლამო კამპანიის გოლში, ფილმში იღებენ მონაწილეობას. მოდის ინდუსტრია ძალიან მნიშვნელოვანი დარგია სახელმწიფო სტრუქტურებისათვის, ასე ვთქვათ, მან მიიქცია ყურადღება, იმიტომ რომ ქართველი დიზაინერები ძალიან პოპულარულები გახდნენ მსოფლიო მასშტაბით. ძალიან ბევრი ჟურნალისტები ჩამოდიან საქართველოში, რომლებიც ცდილობენ, რომ ვთქვათ, აკაური ინფორმაცია წაიღონ მსოფლიო ასპარეზზე. ასევე ამ ეტაპზე მეწარმეობის განვითარების სააგენტომ ჩამოიყვანა მყიდველები, რომლებიც არიან ძალიან დიდი შემსყიდველი ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე ძალიან დიდი ბრენდების წარმომადგენლები და მაღაზიების. იმ შემთხვევაში, თუ მათ მოეწონებათ ქართული პროდუქცია, რა თქმა უნდა, ისინი გაიტანენ მსოფლიო ბაზარზე ამ პროდუქციას და კიდევ უფრო, თქვათ, მეტი შემოსავალი გაუჩნდებათ ქართულ დიზაინერებს და მეტი мотиваცია ექნებათ იმისათვის, რომ ქართული წარმოება კიდევ უფრო გაზარდონ. 2017 წლის გაზაფხულის ზაფხულის მთავარი ვიდეო რგოლი Mercedes-Benz-მა სულ ცოტა ხნის წინ წარმოადგინა. კამპანიის ერთ-ერთი მთავარი სახე მსოფლიოში წარმატებული ქართველი დიზაინერი დევიდ კომაა, რომლის სამოსიც მთავარმა გმირებმა, ინგლისელმა მუსიკოსმა ელიოტ სამნერმა და გერმანელმა მოდელმა ლუსი ვონ ალტენმა მოირგეს. თბილისი ბერლინის შემდეგ მეორე ქალაქია, სადაც ქართველი და უცხოელი ჟურნალისტებისთვის ფეშენ თოლ გაიმართება. საჯარო მსჯელობის დროს ტალანტები ახალ საიმიჯო ფილმს წარადგენენ. როცა იწყება ლაპარაკი საქართველოზე, პოლიტიკა აღარ არის მთავარი თემა ლაპარაკის დროს და უკვე ლაპარაკობენ მოდაზე და ეს, ნუ, ალბათ ძალიან კარგია ზოგადად ქვეყნისთვის. რეალურად ძალიან დიდი ინტერესია. ყოველთვის კომენტარი არის ერთი და იგივე, რომ ყველა არის განსხვავებული, ანუ აბსოლუტურად არ არის დიზაინერების შორის რაღაცა მიმსგავსება. ყოველთვის ჩამოსული სტუმარი საუბრობს იმაზე, თუ რამდენად ინდივიდუალურია ყოველი კოლექცია და უკვე წინა სეზონიდან გამომდინარე ლაპარაკი წავიდა ხარისხზეც, რა ძალიან მახარებს და გვახარებს, იმიტომ რომ რეალურად უკვე ძალიან დიდ მოლაპარაკების დონეზე არ დარჩა ეს ყველაფერი და რეალურად თანამშრომლობა შედგა ძალიან დიდი კომპანიების და დიზაინერების შორის. წინა სეზონზე გამართულ მოდის ჩვენებებს 3-ზე მეტი პუბლიკაცია და რეპორტაჟი მოჰყვა. მოდის კრიტიკოსებმა თბილისს ევროპის მოდის დედაქალაქი უწოდეს. მაშასე, თუ თქვენს ქართველი დიზაინერების თაყვანისმცემლების სიაში ეწერებით და დარწმუნებული ვართ, რომ თქვენაირი ბევრია, რადგან როგორც ხედავთ, ქართული მოდა მსოფლიო მოდურ ინდუსტრიაში ახალი სიტყვაა.